დღეს ჩვენ სპონსორ ჯაუკენთან ერთად წარმოგიდგენთ 73.5 კვადრატს ჯიქიას ქუჩაზე, დღევანდელ პოლიტიკოსკაიას ქუჩაზე. სამოთახიანი ბინაა, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი კვადრატულობაა და გაჩვენებთ ინტერიერის დიზაინი, როგორ შეიძლება ადამიანმა მოაწყო. ეს ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად გაძლევს საშუალებას თვითონ არქიტექტურა კორპუსის მშენებლობის. ეს მშენებლობა არის დემაქ საბურთალოს პროექტში. და ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო იქნება იმ თვალსაზრისით, რომ რეალურად შიდა საცხოვრებელი ფართი არის 61 კვადრატი და 61 კვადრატში გვაქვს მისაღები, არც თუ ისე პატარა ზომის, ნუ შედარებით ორი საძინებელი, დიდი 12 კვადრატი აივანი და პლუს ამას დიდი სველი წერტილი. ჩვენ დავიწყოთ შემოსასვლელიდან, კონფიგურაციას მარტივად მივხვდებით, რომ ეხლა სადაც ვიმყოფებით არის მისაღები ზონა, შემოსასვლელი ზონა არის აქედან. აქ გვაქვს პატარა კარადები ჩაშენებული, რომელიც აუცილებელია, როდესაც მით უმეტეს პატარა ბინაში ცხოვრობ, მაქსიმალურად ბევრი სათავსო გჭირდება. საინტერესო არის ასევე სარკე და გამოყოფილი რადიატორისთვის ადგილი. რადიატორს როცა ადამიანი აყენებ, აუცილებელია დაათვლებინო, მაქსიმალურად დაათვლებინო სპეციალისტ, თავისი დათვლები აქვს, თავისი ფორმულა აქვს, სად რამდენი უნდა დადგეს, რომ მე ამ ყველაფერმა მოგცეს მაქსიმალურად კარგი შედეგი ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით, რომ უფრო ნაკლები გადასახადი მოგივიდეს. ფერები, წეგან მე დავაყო, ფიქრობდით, ადამიანმა ერთი ფერით, ძირითადი ერთი ფერით მწვანეთი შემოიტანა აბსოლუტურად განსხვავებული ინტერიერის დიზაინი, მაგალითად, აი ეს ძალიან ლამაზი სველი წერტილი, მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი გამორჩეული სველი წერტილი, ვიზუალურად თითქოს საყიდლაროდ რომ მიხვიდე, შეიძლება არაფრით არ გამოირჩეოდეს, მაგრამ ამ ყველაფერს სილამაზეს აძლევს დაფუგვა, ეგრეთ წოდებული, რომელიც გამოყოფს ერთმანეთისგან და საინტერესოა ესეც მესაკუთრის გადაწყვეტილებაა, რომელიც ქმნის ამ სილამაზეს, ინტეგრირებული, ეგრეთ წოდებული შეკიდული უნიტაზი და წარმოიდგინე აქაც ეს მწვანე ფერი შემოდის. ნუ იდეაში ძირითადი წამყვანი ფერი არის მწვანე. და ჩემი აზრით, იმედი მაქვს, რომ დამეთანხმებით, პრინციპში კომენტარებში საინტერესო იქნება თქვენი აზრი, აი ამ მწვანე ფერმა რაღაცნაირად გაახალისა და გამოყო ეს ყველაფერი. რაც შეეხება ადგილს, რაც შეგიძლიათ შეიძინოთ ესეთი ფილები, კი იცით, აღმაშენებლის ხეივანზე, ჩვენი მეგობარი კომპანია ჯაუკენის შოურუმს უნდა ესტუმროთ. აქედან პირდაპირ შემოდივართ მისაღებს სივრცეში, შპალერია გაკურული, რაც პრინციპში რამოდენიმე გადაღება არ შეგხვედრია, ძირითადად უკვე არის ხოლმე შეღებილი კედლები, თუმცა განსხვავება რა თქმა უნდა არის ერთმანეთისგან, შეღებულ კედელს და შპალერს შორის. შპალერი მით უმეტეს ესეთი ხაზოვანი ძალიან ლამაზია და ჩრდილსაც ქმნის, როცა განათებაა, საღამოს მით უმეტეს თუ აი ესეთ ადგილებში რამოდენიმე განათებას დაამონტაჟებ ადამიანი, გვერდულ განათებას მიხვდები, რა მაგარი ეფექტი შეიძლება შპალერმა მოქცეს. ჩვენ ახლა სამზარეულოზე ვილაპარაკოთ, მწვანეფერი რატო არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, ჯერ ერთი რომ მკვეთრია და ჩვენი ახალი აპარატის, რომელიც სპეციალურად ჩვენი გამომწერებისთვის ვიყიდეთ, რომ არ დაიწყონ ფერის ძებნა, იმიტომ რომ უამრავი კოდი არსებობს და ჩვენ ძირითადად ვამბობდით ხოლმე მწვანე, ლურჯი და ასე შემდეგ. ვაკოს ჯადოსნობით ამონათდება თუ რა ფერის არის ეს ფერი კონკრეტულად, აი ეს ფერი, საერთო ჯამში ძალიან ლამაზია, იმის გათვალისწინებით, რომ 61 კვადრატია ვახსენეთ, ნორმალური ზომის სამზარეულოა, სამუშაო სივრცე გაქვს, ჭურჭლის სარეცხიც გაქვს, რაც ძალიან საინტერესოა, როგორ ჩაატია ადამიანმა, ნუ თავიდანვე ნაფიქრია ამ ყველაფერზე. Samsung-ის გასქურა, ინტეგრირებული მაცივარი აუცილებელია, როდესაც ესეთი სივრცე გაქვს, არც თუ ისე დიდი ზომის, აუცილებელია, რომ კონდეს ჩაშენებული, რადგან აი ამ სილამაზეს არ ამახინჯებდეს, მოდით ამამად ვიტყვი რა. ასევე სამზარეულოსთან შეხება ვისაც გაქვთ, აუცილებლად შეიძლება დაგჭირდეთ ლოფტ დიზაინ თბილისის მომსახურება, ჩვენ მეგობარი კომპანიის, რომელიც აკეთებს რკინის ტიხრებს, ნუ იდეაში აქაც შეიძლებოდა გაეკეთებინა მესაკუთრეს, მაგრამ ეგ გემოვნების ამბავია, გამყოფი რკინის ტიხრები, რომელიც ძალიან მაგრა ჯდება, ლოფტ დიზაინიც მაგას გეუბნება, რომ აი ეგეთ დიზაინში უნდა ჩასვა და ახალი მიმართულება აქვს კიდე კერძო სახლებში აკეთებენ რკინის პანჩატურებს. ნუ ძალიან მაგარია, ნახეთ და ხის ფაქტურას ჯობია, იმიტომ რომ დიდი ხნის ექსპლუატაციის ვადა აქვს, ასე რომ ლინკი აღწერაში იქნება. რაც შეეხება საძინებლებს, ორი საძინებელი გვაქვს, არც თუ ისე პატარა ზომის და რაც ყველაზე გასაკვირი არის ამ კვადრატულობაში, ორივეს აქვს თავის განათება, ანუ მეორადი განათებით არც ერთი არ არის და ასევე ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება, როცა ადამიანი ესეთ ბინას აკეთებს, თითქმის ერთ ფერში, ესეთი ატმოსფერით შეგიძლია შემოიყვანოთ სიხალისე, მაგრამ ზუსტი კონკრეტული ფერი თუ გაინტერესებთ, ვაკო ჯადოსნობით ისევ ამონათდება აქ ფერი. ორი ინტეგრირებული ტუმბო აქვს აქეთ და იქით, პლუსი და მინუსი ის არის, რომ მინუსი, ვთქვათ, არატევადია და პლუსი ის არის, რომ ლამაზია, ჩაშენებულია და ქვემოთ არ დევს.
აქაც გვაქვს კარადები, ერთადერთი აქ გვაკლია ფარდა და ფარდა აუცილებელია, იმიტომ რომ მზის მხარეა, ძირითადად მზის შუქი აქედან შემოდის. საერთო ჯამში მოდი ვიტყვი, რომ პირველ რიგში შევაქებ თვითონ მშენებლებს. მშენებლები გაძლევენ საშუალებას, რომ მაქსიმალურად კარგად დააპროექტო შენი ბინა. მეორე საძინებელის 12 კვადრატია და იმის კვალობაზე, რომ 61 კვადრატია საცხოვრებელი ფართი, შეიძლება ითქვას, რომ კარგი ზომის არის, ეტევა 2 საწოლიანი ლოგინი, თავისი ტუმბოები, შეკიდული ტუმბოები გვაქვს, ძალიან ლამაზი ფერის ლოგინი და ყოველთვის ვამბობ, რომ ლოგინის ფერი, სამზარეულოს სიმწვანე, დეკორში მწვანეს შემოტანა არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გადაწყვეტა, რაც შეიძლება ადამიანმა მიიღო შენს ინტერიერის დიზაინში. აქაც დიდი ზომის ვიტრაჟები გვაქვს, აქედანაც საკმაოდ კარგი ზომის შუქი შემოდის და გადმოვინაცვლოთ მისაღებ ზონაში. მისაღები ზონა იმის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ ვახსენებ, რომ არის 61 კვადრატი, კარგი ზომის მისაღები სამზარეულო გაჩვენეთ, აქვე გვაქვს სასადილო მაგი და 3 ადამიანზე განკუთვნილი, გამოწევ მე-4 ადამიანის დაეტევა, მით უმეტეს ახლა პატარა ბინაში 2 საძინებლიანში. ყოველდღიურად არ გჭირდება რომ 80 კაცზე გაშალოს უფრო. მით უმეტეს დღევანდელობაში ცოტა ჩაიკარგა ეგ ტენდენცია და გადავედით უკვე რესტორნების ამბავში, ასე რომ სამეგობროს შეკრებისთვის გეყოფათ. ერთადერთს რასაც დავამატებდი, აი ამ ძალიან რბილ დივანს, აი ერთ-ერთი ყველაზე რბილი დივანია, როგორი ვიზუალი ეგეთი რბილია და ვერ ვიტყვი რომ ძალიან ღირებულია, თუმცა ჩემთვის მთავარია იყოს ვიზუალურად კარგი და იყოს კომფორტული. ჩემთვის კომფორტი ასოცირდება სირბილესთან. აქვე დავამატებდი პატარა ჟურნალების მაგიდას და იქნება იდეალური სივრცე. ეხლა რატო ვთქვი რომ ნორმალური ზომის მისაღებია. აქ რო ზიხარ ადამიანი და დიდი ტელევიზორი გაქვს, აუცილებელია რომ გქონდეს დაცილება დივანს და ტელევიზორს შორის. ნუ რა თქმა უნდა, ქართველებს გვიყვარს ყოველთვის რაღაცეების გადაჭარბება, ყოველთვის გვინდა დიდი ტელევიზორი, ყოველთვის გვინდა ბევრი არმატურა უქნათ ჩვენ მშენებლობას, რაც არც თუ ისე კარგი გადაწყვეტაა ხოლმე. ასე რომ გაითვალისწინებთ, რომ რაღაცა დაცილება მაინც გჭირდება ადამიანს, რომ თვალები არ აგეწვას. რაც შეეხება ალუმინის სკარფანჯარას, იდეაში საკმაოდ კარგი ხარისხის ალუმინის სკარფანჯარაა და აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი მეგობარი კომპანია ბადგლასი ასევე აწარმოებს ალუმინის სკარფანჯრებს, ალუმინის ვიტრაჟებს, სლაიდურ სისტემებს და ყველაფერს, რაც მინასთან არის დაკავშირებული, ფილიალი ბათუმშიც აქვს. ლინკი აღწერაში იქნება და ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ფასი აქვს. ხარისხზე პასუხისმგებლები ვართ და რაც შეეხება აი ამ დიდი ზომის ვერანდას, ითქვა, ცოტა ფუფუნება 13 კვადრატში, ვიღაცა იტყვის, რომ რა თმინდა ამ ხელა აივანია, მაგრამ ვისაც ქონია დიდი აივანი, დამიჯერეთ, მით უმეტეს ზაფხულის პერიოდში და გაზაფხული რო იწყება, აი ამ პერიოდში არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ზონა დროის გასატარებლად. ერთ სიტყვით, ბევრი რაღაცა რისი გაკეთება შეგიძლიათ 12 კვადრატ აივანზე, რომ მაქსიმალურად აითვისოთ. ანუ იდეაში ვერანდა ვისაც გაქვთ, მაქსიმალურად უნდა აითვისოთ. რაც შეეხება ამ ბინის ღირებულებას, $160,000-ია, ნუ გაგიკვირდება დღევანდელი ფასებიდან გამომდინარე, დამიჯერეთ, რომ საკმაოდ კარგი ფასია. მით უმეტეს ჯიქიაზე და პოლიტიკოვსკაიას ტერიტორიაზე კვადრატულის ფასი. თეთრი კარკასი სადღაც $1,500-1600 ფარგლებში მერყეობს, 1400-იც არის, მაგრამ კარგი კორპუსი და კარგი კომპლექსი თუ გინდა ეგა. რაც შეეხება კიდევ ერთ სიახლეს, ჩვენ გადმოვიბარეთ უძრავი ქონების სააგენტო ბინერი, რომელიც მდებარეობს ყაზბეგის 13 ნომერში და ვისაც სურვილი გექნებათ მოგმართეთ, ძალიან მაგარი გუნდი დაგეხმარებათ თბილისში ან თბილისის შემოგარენში, ვინც ფლობთ უძრავ ქონებას, ლინკი აღწერაში იქნება, შეგიძლიათ იქ გადახვიდეთ, შეგიძლიათ ჩვენ მოგწეროთ და თქვენთვის სპეციალური ფასდაკლავები იქნება.